ბატონო, თუ არ გამოიტანს, ეგ ნიშნავს, რომ დღეს შეეშინე და ეგეც უნდა იყოს, მაგრამ გადავალდოთ. ხო, არა, რამდენიმე დღეშიო, ალბათო იმას ვიზამო, მივიღებო გადაწყვეტილებას. ხო და ამიტომ არის საჭირო მობილიზაცია, ეხლა მაქსიმალური მობილიზაცია ქვეყნის მასშტაბით, უნდა რამოდენიმე დღეში კი ესე ყოველდღე კი არ უნდა იყოს, მე 3 დღეში უნდა დავიშვათ კიდევ უფრო დიდი მიტინგი, კონცერტი უნდა დავარაყო. ხო, ესე ჩვენ ესე ვფიქრობთ ეხლა, რომ თუ ეგრე თქვა ამან, რომ მე როდისღაც გამოვაცხადებო, აქ დავტოვებთ ალბათ ერთი, რა ვიცი, 70-დან 100 კაცამდე, თუ ეგეც აუცილებლობა არის ამ რუსთავი, რომ კარვებში ვიღაცეები იყვნენ და მერე დავიწყებთ იმ რაიონებში იმას და გამოცხადების წინა დღეს ხო გაგვაგებინებენ, იმიტომ რომ საჯარო გამოცხადება არის ეგა, ჩუმად ვერ გამოაცხადებს და მაგ დროისათვის უკვე ჩამოვიდა დიდი კონცერტი გამართოს რუსთავმა. ხო. ხო და ეგეც. ხო. ხო და ისე იგი იმ დღიდან, როცა ეს განაჩენს იტყვის, რომ უნდა გამოვაცხადო, აი იმის მეორე დღიდან, რაც დღესაც დაასახელებს, იქიდან იწყება რეალურად ეს პერმანენტული აქცია, იმიტომ რომ იმის მერე უკვე ვეღარ ვსაზღვრავთ ჩვენ აღსრულებას როდის იტყვის. შეიძლება აღსრულება არ თქვას და ჩუმად გადასცეს აღსრულება და ესე იგი ეგ სადღაც სავარაუდოდ ალბათ მოხდება ერთი კვირის განმავლობაში, ანუ ხო და ნუ მაგ დროისათვის გვჭირდება ეს დიდი მობილიზაცია. ეს კონცერტი იქნება, კონცერტი მნიშვნელოვანი. ხო, გადამ. ხო. ხო და რო განწყობა როგორი იყო ამ ხალხში? არა, კაი განწყობა, ეხლა რუსთავის ეზოში არის შემოუშვით ხალხი და ეზოშია. არის აქ ხალხი, ეხლა გორიდან ერთი ყველაზე ცოტა 200 კაცი მაინც არის, ის 50 კაცი ჩამოგვივიდა ჩვენ გუში რო გეუბნებოდი სამეგრელო და იქიდან შეიძლება კიდე ჩამოყვანო ხალხს, მაგრამ ეხლა მე ცოტა ინფრასტრუქტურაც უკვე სხვანაირად უნდა მოეწყოს რა ისა რა ქვია. ხო, ჯერ ეგ არა გვაქვს ისინი რა ქვია. თორემ შეიქნება მან 500 კაცამდე საბოლოო ჯამში აი ეგეთ ორგანიზებულ ხალხს იმას ვიზამ. გივი კიდე ვიღაცეებს ხვდება. ისა რა ქვია. ერთი წამით აი ვკითხო. გივი. დაუძახე გივს. მოდი ეს. ხო. ან მაშინ დაელაპარაკე. აბა ვინ დაამობილიზია მითხარი? ხო. გუშინ გიგამეცხარა. ნუ მოკლედ არის რა, საკმარისი რაოდენობით მოყავს რა, ზოგი ისეთია, გაგდებულები, ზოგი ჩვენია, ზოგი ეს არის, მაგრამ ნუ ჩვენ მთავარი პირველ ნატილს გავუძლოთ, პირველსაც გავუძლოთ, მეორესაც და მე მგონი მესამესაც დაჟე რა.